წინააღმდეგი მთავრობა ჩვენ გავეცანით მათ მიერ წარმოდგენილ დოკუმენტებს თუ დაჟინებით მოითხოვენ რომ აქვთ სურვილი გამოვიდნენ და მოკლე მიმოხილვის სახით მოგვაწოდონ ინფორმაცია ეს შეიძლება თუმცა დროის დაზოგვის მიზნით სასურველია რომ პირდაპირ გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. ჯერ ფრაქცია ამოწურავს თავის შეკითხვას, ფრაქციის თითეული წევრი გამოვა და გამოთქვამს საკუთარ აზრს, ამის შემდეგ მთავრობას ექნება შესაძლებლობა უპასუხოს ყველა იმ კითხვაზე, რომელიც იქნება დასმული ჩვენს მიერ. მთავრობას ვეკითხებით. გაქვთ თუ არა სურვილი თქვენი პროგრამა მოკლედ წარმოგვიდგინოთ თუ გვენდობით რომ ჩვენ ვიცით ეს გავეცანით და დროის დაზოგვის მიზნით ჯობია პირდაპირ გადავიდეთ საქმეზე. მადლობთ. ჩვენი შეკითხვა გვინდა დავიწყოთ ვიდეო შეკითხვით, რომელსაც ახლა ჩვენ აქ მოგასმენინებთ, რომელსაც თქვენ იხილავთ ეკრანზე და პასუხს ამ წვავე შეკითხვაზე მოითხოვს დღეს ხალხი, მოითხოვს მთელი ქვეყანა. ჩვენ გვიყურებს საზოგადოება და საზოგადოებას აინტერესებს პასუხი. რატომ და ვინ არის დამნაშავე? გთხოვთ, ჩართოთ ვიდეო. როცა ბავშვებს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია საქართველოს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია შენ ხარ იარაღით ხელში როცა შენზე უარია შენ ხარ ძალადობის ხელში უკვე ამოხვირი ხელში უკლავ მამებს შვილებს შემდეგ სული სარგეებს სულისნებს შუშის სასახლის დარაჯი ხელებ აწეულებს მისდევ გამოდი ნურჩები სახში როდესაც სისტემა გაფუთხებს თვალში აღარ არის დრო სიჩუმის ძალადობს მონა და არ უნდა ჩიუდა წასვლა მითხარი თუ ცდები თუ ეს ქვეყანა ჩვენია ერთობლად გაყიდულს გამში გიორგი მწამში გითხრა რომ მტერია როცა ბავშვებს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია საქართველოს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია როცა ბავშვებს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია საქართველოს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია არ გვინდა უმიობლობის თვლის დღემდე ვიმკითხვიდობის ფასვერ ვასწავლით ტყვი ვეღარ დაგვაშინებ ეხება ყველას მეც კი შეგვეხება ეხება ყველა რაინც და მინისტრს ქვეყნის გამყიდვას პუტინის შირებს თქვენ უღა გვეძახით საკუთარ შვილებს თქვენი მშობლობა კარგად ნახეთ დაგებულ მახეს არ გაბადიებთ შინაგან საქმე და სამინისტროს ადისტებს ეძახის ქვეყნის გმირებს სიმართლის ჯერა ვერ ჩააქრო კერას როგორც ვერ ჩააქრეთ ბავშვთა სამყარო კიდევ დაბისდებით კიდევაც გამოვალ ქარეთ თუ კი ეს გახდება საჭირო როცა ბავშვებს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია საქართველოს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია როცა ბავშვებს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია საქართველოს ხდება ტყვია გახარია სუხარია გახარია სუხარია გახარია სუხარია მადლობთ. ეს არის პირველი შეკითხვა, რომელსაც სვამს ხალხი, რომელსაც სვამს საზოგადოება. სამი თვეა ჩვენ აი ამას ვისმენთ ეკრანებიდან და გვეკითხება ყველა დიდი თუ პატარა, რატომ მოხდა ბავშვებს ტყვია? ვინ ჩაიდინა დანაშაული? ვინ აგო ხელისუფლებიდან ამ დანაშაულისათვის პასუხი? ვინ დაისაჯა? ვინ არიან ის დამნაშავეები, რომლებსაც ჯერ კიდევ მფარველობს ბატონი ივანიშვილი
და ნაცვლად იმისა, რომ ეს ადამიანები ყოფილიყვნენ განსაზღვრელი სკამზე დღეს ჩვენ გვევლინებიან ხელისუფლების სათავეში. ვინ გასცა ბრძანება? და საერთოდ 20 ივნისის მოვლენების შემდეგ რატომ მიდის საქართველოს პოლიციური სახელმწიფოს გზით? 20 ივნისის შემდეგ საქართველოში მოხდა იმდენი დანაშაული და იმდენი მოვლენები, რომელიც ეყოფოდა ერთ დიქტატორს მრავალი წლის განმავლობაში. ჩამოგვიყვეთ ძალიან მოკლედ. რეპრესიები, პოლიტიკური ლიდერების დაპატიმრება, ირაკლი ოქრაშვილის წაშით ციხეში, მიკამელია არის შინაპატიმრობაში. არაძლევთ კონსტიტუციურ უფლებას მიიღოს მუშაობა პარლამენტში. ნიკა გვარამიას წინააღმდეგ, რუსთავი 2-ის დირექტორის წინააღმდეგ აღზარდის სისხლის სამართლის საქმე. რუსთავი 2 დახურეთ და შეასრულეთ რუსეთის სათათბიროს დეპუტატების სანოკვარი ოცნება. გახსოვთ ალბათ, თორსა გამოაცხადეს, რომ მოდით ვიყიდოთ რუსთავი 2-ო, დიასპორამ შეაგროვოს რუსეთში ფულიო. არ დაჭირდა რუსეთს ფულის შეგროვება, აგერ რუსთავი 2 ფაქტობრივად დახურეთ და ხედავთ, რომ იქიდან არ ისმის მართალი სიტყვა. აგრძელებთ მედია საშუალებების დევნას. ხაკერული ბრძოლა გამოუცხადეთ TV1-ს. გათიშეთ არხი თქვენი ფოტოების მეშვეობით. აგრძელებთ იმ გზას, რაც გამოიყენეთ TBC ბანკის წინააღმდეგ, როდესაც ჰაკერული შეტევა განახორციელდა ამ ბანკის წინააღმდეგ და სად არის დღეს გამოძიებული ეს საკითხი. ბანკის პარალიზება გინდოდათ. ბიზნესი დაატერორეთ. TBC ბანკის ხელმძღვანელობა ფაქტობრივად ქვეყნის შიდა პატიმრობაშია. ხაზარაძე, ჯაფარიძე, ჩუტაწერეთელი აგერ სიცხლის სავალს საქმე აღზარეთ TV1-თან დაკავშირებით. გააჩერეთ ანაკლიის პროექტი. 50-მდე ადამიანი დააპატიმრეთ. და კულმინაცია დღეს ადამიანები, რომლებაც პასუხი უნდა აგონ ამ ჩადენილ საქმეებზე, უნდა მართონ თურმე ქვეყანა და თქვენ უნდა დაგიჭიროს დღეს დაგიჭირონ პარლამენტო ხარე. და ამის ბოლო წერტილი სახელმწიფოს მიტაცების, უზურპაციის და ქვეყნის საბოლოო დაუფლების იქნება მომავალი კვირის განმავლობაში პარლამენტში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დამტკიცება. 20 მოსამართლე პირდაპირ ივანიშვილის ხელქვეითი და უმეტესობა, რომლებიც ივანიშვილისაგან იღებდნენ ხელფასს და მისი დაქირავებული პირები იყვნენ, მოგვევლინებიან უზენაესი სასამართლოს წევრებად და მათ შორის ერთ-ერთი ბატონი ივანიშვილის პირადი ადვოკატი და დღეს გენერალური პროკურორი გახდება საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე. და ეს ყველაფერი მოხდება 3 თვის განმავლობაში. რა შეიძლება ამას უწოდოთ თუ არა პირდაპირ მსვლელობა ავტორიტარული რეჟიმისათვის. და ძალოვანი სტრუქტურები ისე დაალაგა ივანიშვილმა, რომ მთელი 1 წლის განმავლობაში თქვენ საქმე კი არ უნდა აკეთოთ, ლარს კი არ უნდა უშველოთ, სიღარიბე კი არ უნდა დაძლიოთ და სოციალური პრობლემები კი არ უნდა მოაგვაროთ, თქვენ ხართ საარჩევნო შტაბი. აი ასეთი არის ჩვენი შეფასება. თქვენ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის შექმნილი პოლიციური ინსტიტუტი ხართ და არა ქვეყნის გადასარჩენად, ასე ვთქვათ, მომზადებული ჯგუფი. ამიტომ აი ამ კლიპის გაგრძელება იყო ჩემი კომენტარი. ვინ აგო პასუხი? მომავალში რომ აგებს პასუხს, ამის გარანტიას გასდევთ თქვენ ხალხი და ამაში დარწმუნდებით. ეხლა დავიწყოთ შეკითხვები. პირველი შეკითხვა ქალბატონი სალომე. დიდი მადლობა. მე სიმართლე გითხრათ, დღეს აქ მოსვლას არ გეგმავდი, იმიტომ რომ მკვლელებთან, ბატონო გიორგი გახარია, შეკითხვები არ უნდა ისმებოდეს საქართველოს პარლამენტის პლენარულ სხდომათა დარბაზში. მკვლელებს იბარებს პროკურატურა გამოკითხვაზე. პროკურატურა უსვავს შეკითხვებს და პარლამენტში თუ მოდიან ერთადერთ ფორმატში, პარლამენტის საგამოძიებო კომისიაზე. თქვენ, რა თქმა უნდა, ბატონო გიორგი, გაძლევთ გარანტიას, რომ მოგიწევთ სწორედ ამ ფორმატში ყველა შეკითხვაზე პასუხისგაცემა, როდესაც ქვეყანაში აღდგება ეროვნული ხელისუფლება. თუ რა თქმა უნდა არ გაიქეცით მანამდე თქვენს მეორე სამშობლოში, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება არ მიგიღოთ იქ შესაბამისმა ორგანოებმა შეუსრულებელი დავალებების გამო, როდესაც გაგყრით ქართველი ხალხი აქედან. მაგრამ მე იძულებული გავხდი, რომ დღეს მოვსულიყავი და აი თქვენთვის შემეხედა, არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ გიყურებდეთ, მაგრამ იძულებული გავხდი, რომ მოვსულიყავი. იმიტომ რომ გუშინ ია კერძაიას, თქვენს მიერ მოკლული ადამიანის შვილმა თხოვა,
რომ მოვსულიყავი აქ. და თქვენთვის შამეხედა სახეში, თვალებში და მეკითხა, რატომ მოკვდა დედამისი? ია კერძაია, რომლის საქმეც თქვენ დახურეთ. აი ხლა, ერთი კვირის წინ გამოაცხადეთ, რომ არ არის თურმე მსხვერპლი, როდესაც ადამიანი გარდაიცვალა გულის შეტევით, იმიტომ რომ ვერ გაუძლო იმ ჯალათობრივ ზეწოლას და ძალადობას, რომელიც განახორციელეს თქვენი ხელმძღვანელობის ქვეშ სამეგრელოში. მე მოვედი აი ამ ხალხის სახელით. თქვენგან თვალებ დათხრილი და გაუბედურებული ადამიანების სახელით. როგორ ბედავთ, რომ მოდიხართ საქართველოს პარლამენტში და თავს წარუდგენთ ქართულ ხალხს, რომელიც სკანირებს დღეს, რომ გახარიას უხარია ბავშვებს, რომ თვალებს თხრიან და თქვენ იმის მაგივრად, რომ 20 ივნის გამოსულიყავით და როგორც გჩვევია და ერთხელ მოიხადეთ ბოდიში, მაშინ რატომ მოიხადეთ არ ვიცი, მაგრამ როცა უნდა მოგეხადათ ძალიან დიდი ბოდიში ხალხისთვის და წასულიყავით, ამის ნაცვლად აქ მოდიხართ და ქვეყნის პრემიერ-მინისტრის რანგში გსურთ რომ მოგისმინოთ? რა შეკითხვები შეიძლება მქონდეს თქვენთან? რა შეკითხვები შეიძლება მქონდეს აი ამ უბედურების შემოქმედთან? აი ამის შემოქმედთან. აი ეს არის ის გზა, რომელზეც გადის თქვენი გზა პრემიერ-მინისტრობისკენ. და მე მაინტერესებს ბოლო ჟამის მინისტრთა კაბინეტია ეს, იმიტომ რომ ბოლო ჟამი რო დგება ხელისუფლების ცხოვრებაში, ვიცით ხოლმე თქვენნაირ ადამიანებს რო წინ წამოწევენ და პრემიერ-მინისტრის რანგს შესთავაზებენ. და ეხლა მე მაინტერესებს, რომ აი აქ რო გიწევთ შემოსვლა პოლიციის კორდონის ქვეშ, აქ დღეს ხედავთ სიცარიელია. სინამდვილეში ხალხი უნდა იყოს, აქ თქვენ ხალხის პრემიერ-მინისტრი ხართ, თუმცა მართალია 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები რო ჩატარდა, თქვენ მიიღავით საერთოდ არავინ არ იცოდა და აბსურდის ქვეყანაში ვცხოვრობთ, როდესაც პრემიერ-მინისტრი ხდება ადამიანი, რომლის არსებობა საერთოდ არ ვიცოდით საპარლამენტო რესპუბლიკაში. მაგრამ დღეს აი თქვენ და თქვენი მთავრობის წევრები აქ რო შემოიპარებით ხოლმე პოლიციის კორდონის ქვეშ, იმიტომ რომ ხალხის გეშინიათ, როგორ აპირებთ რომ იმუშაოთ, როგორ აპირებთ საერთოდ რომ იარსებოთ როგორც ქვეყნის ხელისუფლებამ? თქვენ გონიათ რომ საქართველოს აქ არის ბიძინა ივანიშვილის მართული რაღაცა დაჯგუფება ეგ როს ხედან უმრავლესობა რო ქვიათ და ხალხის რჩეულები ვის წარმოადგენენ არავინ არ იციან. თქვენ გონიათ რომ ეგ არის საქართველოს? არა, ბატონო გიორგი. საქართველოს არის აი ეს ხალხი. საქართველოს არის ხალხი, რომელიც თქვენ გადაჯეგეთ, რომელსაც გადაუარეთ და არანაირი ძალაუფლება არ ღირს მაგათ. ამიტომ მე ერთადერთ რამეს მოველოდი თქვენგან, რომ იტყოდით, რომ ბოდიში და კარგად იყავით. და შეკითხვა ერთი მაქვს, უბრალოდ ერთადერთი, იმიტომ რომ სხვა შეკითხვა არ მაფიქრდება, როგორ აპირებთ, რომ იყოს ამ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი? როგორ აპირებთ, ბატონო გიორგი, როდესაც მთელი საქართველოს სკანირებს თქვენს სახელს აი ამ კლიპში, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ. თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ, მადლობთ. გალბატონინა. მადლობა, ბატონ რომან. ნამდვილად ვიზიარებ ჩემი კოლეგის მოსაზრებას, რომ ნორმალურ ქვეყანაში ჩვენ ბატონ გიორგი გახარიას პარლამენტში კითხვებს არ უნდა უსვამდეთ. ნორმალურ ქვეყანაში ბატონ გიორგი გახარიას კითხვებს უნდა უსვამდნენ ბრალდებული სკამზე. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ნორმალური ქვეყანა, ბიძინა ივანიშვილმა ჩვენ ქვეყანა წაგვართვა. ჩვენ აღარ გვაქვს სახელმწიფო, აღარ არსებობს გამოძიება, აღარ არსებობს სასამართლო. აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო რგოლი არის ბიძინა ივანიშვილის მონურ მორჩილებაში და სწორედ ამიტომ ჩვენ გვიწევს ჯალად გიორგი გახარიას პარლამენტის ტრიბუნიდან დაუსვათ ის კითხვები, რაც საზოგადოებაში არსებობს. პირველ რიგში ბატონ გიორგი, მე მინდა გკითხოთ, თუ მოусმინეთ ამ ვიდეო რგოლის კითხვებს და ადამიანურად მაინტერესებს, თქვენ რას გრძნობთ, როდესაც მთელი ქვეყანა სკანდირებს, რომ გახარიას უხარია, როდესაც ბავშვებს თვალებს თხრიან. რას გრძნობთ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, რას გრძნობთ, როგორც ადამიანი? ალბათ არაფერს. იმდენად მონურ მორჩილებაში ბრძანდებით ბიძინა ივანიშვილის. ასევე მაინტერესებს ამხანაგო გახარია. რატომ არ გააფრთხილეთ მოქალაქეები, როდესაც დაიწყეთ სისხლიანი დარბევა 20 ივნისს? როგორც ამას გავალდებულებთ კანონი.
თქვენ გაეცით თუ არა სისხლიანი დარბევის ბრძანება, იმიტომ რომ თქვენ აქ ბრძანდებოდით ამ შენობაში, მე თავად გიხილეთ და საკმაოდ განერვიულებული იყავით ნამდვილად. თუ თქვენი გვერდის ავლით მოხდა ბრძანების გაცემა. თუ ანზორ ჩუბინიძემ გასცა ბრძანება ბიძინა ივანიშვილის დავალებით და თქვენ დაგტოვათ თამაშს გარეთ. რატომ გამოიყენეთ საერთაშორისო კონვენციებით აკრძალული ტყვიები, ბატონო გახარია? რატომ იყო საერთოდ აღრიცხვაში ეს ტყვიები, რომლებიც ადამიანებზე არ გამოიყენება? ისინი მხოლოდ ცხოველებზე გამოიყენება, ბატონ გიორგი. თუ ცხოველებად აღიქვამთ საკუთარ მოქალაქეებს, ახალგაზრდებს, რომლებიც 20 ივნისს იდგნენ იმისთვის, რომ დაიცვან ჩვენი ქვეყნის ღირსება და თავისუფლება. იდგნენ იმისთვის, რომ დღეს იქ, სადაც ბატონი რომანი ზის, ბატონი გავრილოვი არ მჯდარიყო, რომელიც არ აღიარებს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. ბატონო გახარია, რატომ ესროდნენ პოლიციელები ადამიანებს დამიზნებით? რატომ ესროდნენ სახის არეში, თავში? რატომ გამოიყენეთ ცრემლსადენი გაზი მაშინ, როდესაც ოპოზიცია აპირებდა თქვენთან მოლაპარაკებებზე წამოსვლას, რის შესახებაც თქვენ მათ თავად შეუთვალეთ? გავეშებული რატომ დაძდევდით ცალკეულ ადამიანებს ქუჩებში, სკვერებში, ბავშვებს, ადამიანებს, ახალგაზრდებს, რომელსაც არანაირი საფრთხე არ შეიძლება გქონოდათ, არც პოლიციელის მიმართ, არც სახელმწიფოს მიმართ, როდესაც არანაირი ილუზორული და თეორიული საფრთხეც კი არ არსებობდა იმ ვითომ გადატრიალების, რომელიც თქვენ შეთქვსით. და მთელი ეს ისტორია ამ ვითომ გადატრიალების, რატომ ვერ წარმოადგინეთ ბატონო გახარია ვერანაირი მტკიცებულება? თუ მხოლოდ ის ფაქტი, რომ მე და ბატონმა რომან გოცირიძემ თურმე საშვები დაუშვით 20 ივნისის ღამეს, საკმარისია ამ აბსურდული ბრალდებისთვის? როგორ არ გწვენიათ, რომ თავისუფლების მოსურნე ახალგაზრდები ციხეში ჩაყარეთ, თქვენი ტერმინოლოგია რომ გამოვიყენოთ, რომელიც დავით კირკიტაძეზე გამოიყენეთ, ჯერ კიდე შინაგან საქმეთა მინისტრობის რანგში. აი რას გიფასებთ, ბატონი ივანიშვილი, რატომ გადაწყვიტა, რომ ქვეყნის მთავარი ჯალათი გახდეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი? მართალია მაინც ნომინალური პრემიერ-მინისტრი, იმიტომ რომ თქვენ ზუსტად ისე გაგისტუმრებთ ივანიშვილი, როგორც გაისტუმრა დღეს თქვენს რიგებში მჯდომი ჰაკიმ ფაშა ერთი ტელეფონის ზარით ბატონ მაიაც კიტიშვილთან, რომელიც ასევე ქალბატონ მაიაც კიტიშვილთან უკაცრავად, რომელიც ასევე გვერდით გიზით, ისე რომ ბატონმა ჰაკიმ ფაშამ არც კი იცოდა ამის შესახებ. მერწმუნეთ, ბატონ გიორგი, თქვენც ასეთივე ნომინალური პრემიერი იქნებით, რომელსაც არანაირი გადაწყვეტილების მიღების თავისუფლება ივანიშვილის გარეშე არ გააჩნია. რატომ ჩაყარეთ ციხეში, თქვენი ტერმინით რომ ვისაუბროთ, ახალგაზრდები, რომლებიც იცავდნენ საქართველოს ღირსებას კრემლის დავალებით? დიახ, კრემლის დავალებით, იმიტომ რომ სწორედ სერგეი გავრილოვი და სწორედ კრემლი ითხოვდა პროტესტანტების დასჯას და თქვენ ეს მოთხოვნა შეასრულეთ. როგორ უყურებთ საკუთარ შვილებს თვალებში, ბატონო გახარია? როცა იცით, რომ თქვენი გადაწყვეტილების გამო სხვა მშობლებს ეს ბედნიერება სამუდამოდ წაართვით. რატომ აფურთხებთ სულში ყოველ დღე მალხაზ მაჩალიკაშვილს, როცა ხელს აფარებთ პოლიციურ დანაშაულს და თითქმით ბინძურ ბრალდებებს თემირლან მაჩალიკაშვილის წინააღმდეგ? რატომ არ იძიებთ ია კერზაიას მკვლელობას? იმიტომ ხომ არა, რომ თავად ხართ დანოშიკი ლავრენტი ქირია, რომლის ანონიმურმა წერილმა და შემდგომმა მოქმედებებმა ია კერზაია, სკოლის დირექტორი, პატრიოტი, პატიოსანი ადამიანი, რომელსაც უბრალოდ არ სურდა მოღალატე ზურაბიშვილის საპრეზიდენტო კამპანიაში ჩართვა, სიკვდილამდე მიიყვანა. ეს ყველაფერი 37-იან წლებს მაგონებს, როდესაც თქვენაირმა დანოშიკმა, ბატონო გახარია და მისმა წერილმა სამუდამო გადასახლებაში გაუშვა ჩემი დიდი ბაბუა, რომლიდანაც არასოდეს დაბრუნებულა. ხოლო თქვენმა წერილმა სიკვდილი მიუსაჯა ია კერზაიას, მხოლოდ იმიტომ, რომ მოღალატის საპრეზიდენტო კამპანიაში არ სურდა ჩართვა.
რატომ შეიწყალა მოსკოვის რეზიდენტმა ზურაბიშვილმა პოლიციის მკვლელი? რატომ არ ამოიღეთ ხმა, ბატონო გახარია? თქვენ წესით პოლიციის ღირსებას უნდა იცავდეთ, ასე არ არის? მაგრამ საქმე იმაშია, რომ პოლიციის მკვლელი, რომელიც ზურაბიშვილს თქვენი რეკომენდაციით შეაწყალებინეთ, თქვენს ბატონს ივანიშვილს არჩევნებისთვის სჭირდება. იმისთვის სჭირდება, რომ უკეთ გადაუგრიხოს ხალხს ხელები. უკეთ იძალადოს ადამიანებზე, დათხაროს თვალები, გაიმეტოს სიკვდილისთვის. მაგრამ თავარია შეინარჩუნოს ძალაუფლება. თქვენ ხომ ამისთვის გსვათ სწორედ პრემიერ-მინისტრის სკამზე. და ბოლოს, ნუ თუ ვერ ხვდებით, რომ საკუთარ მოსახლეობაზე ძალადობა ძალიან ცუდად დაასრულდება თქვენი ბატონისთვის. ის დაასრულებს ისე, როგორც დაასრულა მოლდოვაში პლახატნიუკმა, როგორც დაასრულა უკრაინაში იანუკოვიჩმა, ის აუცილებლად ეცდება ამ ქვეყნიდან გაქცევას. და თქვენ თუ გაქცევა ვერ მოასწარით, თქვენ სამშობლოში, რომლის პასპორტიც მართალია რამდენიმე წლის წინ დათმეთ, მაგრამ რომლის მართველობის სტილს ამკვიდრებთ პოლიციური რეჟიმით დღეს საქართველოში, თქვენ თუ ვერ მოასწარით იქ გაქცევა, გარწმუნებთ, რომ იმ კითხვებზე პასუხები, რაც მე დღეს თქვენ პარლამენტში დაგისვით, უკვე ბრალდებულის სკამიდან მოგიწევთ გაცემა. ბატონო მამუკა. მადლობა. აბსოლუტურად ვიზიარებ ჩემი კოლეგების პათოს და გეტყვით ნამდვილად, რომ მართლა ბევრი მსჯელობა იყო ფრაქციის შიგნით, რომ მოусულიყავით თუ არა ამ შეხვედრაზე, შემდგარიყო თუ არა ესეთ შეხვედრა და რა კითხვები შეიძლებოდა ყოფილიყო თქვენს მიმართ. საბოლოოდ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოусულიყავით და გვეთქვა, რომ სირცხვილია თქვენ რომ დღეს პრემიერი ხდებით. თავარი სირცხვილი და დანაშაული თქვენი ბატონო გახარია არის 20 ივნისი, ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამე. დღე ღამე, როცა თქვენ ახალგაზრდებს თვალები დასთხარეთ. დაარბიეთ მშვიდობიანი მომიტინგეები. და ყველაფერი ამის მერე უტიფრად ბრალდებებს ანაწილებთ პოლიტიკური ოპონენტების მიმართულებით. რას მოყვა გულწრფელი პროტესტი, ეს ხო ყველას გვახსოვს. გავრილოვის ჩამოყვანა და ამ სავარძელში დაბრძანება. მინდა კითხოთ და ამაზე მივიღო პასუხი. ჩვენ ოპოზიციამ ჩამოვიყვანეთ გავრილოვი? ან ამ სავარძელში ჩვენ დავსვით? არ გინდათ გაიხსენოთ წინა დღეები, როცა ჩვენი პოლიტიკური გუნდის წევრები, მათ შორის ერთ-ერთი ხალბატონი სალომე გაფრთხილებდათ, რომ ტერი გავრილოვს გულისხმობ და არაკეთილმოსურნე არ უნდა შემოგეშვათ ქვეყანაში. მაშინ თქვენ ტყუილების კორიანტელი დააყენეთ, ერთმანეთის მიყოლებით ყველა, აი ამ გუნდის ყველა წევრმა და კიდევ გემატებათ პარლამენტში გნით, გამправებლები ყველაფრის. რომ არ გაძლევდათ კანონმდებლობა იმის საშუალებას, რომ უარი გეთქვათ საზღვრის გადმოკვეთაზე ამ ადამიანისთვის. მაშინ გეკითხებით, უამრავ ტურისტს, ასეულობით ტურისტს, ბიზნესმენს, სხვადასხვა წარმომავლობის, როგორი რაზე დაყრდნობით ეუბნებით უარს საზღვრის კვეთისას. ძალიან მოკლე შეიძლება ამას შეფასება გავაკეთოთ, რომ თქვენ უბრალოდ იტყუებით, როგორც ყოველთვის. ეს თქვენი სამწუხაროდ საიმიჯო მარკა გახდა. სწორედ თქვენ თუ არა ვის უნდა აღიკვეთა ეს დაგეგმილი პროვოკაცია. შინაგან საქმეთა მინისტრი, უშროების საბჭოს მდივანი. თუ დანაშაულის პრევენციას, ამ პროვოკაციის პრევენციას ვერ ახერხებთ. რა გინდათ? რატომ გაქვთ საერთოდ პრეტენზია უფრო მეტ პასუხისმგებლობაზე ქვეყანაში? ამას ვფიქრობ, რომ მხოლოდ ორი ახსნა შეიძლება გქონდეს.
ან არ გაქვთ უნარი და შესაბამისად აღარ უნდა ჩაებღაუჭოთ ამ სავარძელს, ან თქვენ თავად იყავით ამ პროვოკაციის დაგეგმვაში და განხორციელებაში ჩართული მონაწილე უშუალოდ პირადად თქვენ, ბატონო გახარია. სირცხვილად გაყვებათ ბანკისი აუცილებლად. თქვენი თანამშრომლების შერწყვენა, დამცირება, ამაზრზენის აქციელი და ამაზრზენი მოქმედება. სირცხვილი და დანაშაული არის იაკერზაიას საქმე და ესეც მთელი ცხოვრების ბოლომდე გაყვებათ. აი აქ ამ დარბაზში სუმცირე ორი მკვლელობის დამგეგმავი, უშუალოდ შემსრულებელი და დანარჩენი გამპრავებელი და თანამონაწილეები ხართ. ანაკლიის სპორტის შეფერხება, ბიზნესზე ზეწოლა, პრაქტიკულად გახსნილ საქმედ მორთმეული, კიბერთავდასხმას გულისხმობ, გახსნილ საქმეზე ხელის დაფარება. მინდა გითხრათ, რომ არც ისე შორს არის დრო, როცა მოგიწევთ აბსოლუტურად სხვა ფორმატში ამ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა. უკიდურესი გაჭირვება, გაუფასურებული ლარი, გაზრდილი ფასები, კორუფცია ყველა დონეზე, უკვე დამკვიდრებული, აქ ხართ კარგად წარმოდგენილი მაფიოზურ კლანური მართლობა და ამ ყველაფრის ხელშეწყობის სამწუხაროდ, აი აქ გვერდზე გვიზიხართ და პრემიერობაზე აცხადებთ პრეტენზიას და ინსპირატორი ბატონო გახარია თქვენ ბრძანდებით. სწორედ თქვენი სახეა, ის რაც ჩამოთვალე, თქვენი რეალური სახეა, თქვენი ხელისუფლების რეალური სახეა. მინდა ისიც ვიკითხო და ამაზეც მივიღო თქვენგან პასუხი, როგორ ფიქრობთ, როდემდე გადაგარჩენთ მუდმივად იმის ძახილი, იმაზე აპელირება, რომ ყველაფერი სხვისი, ყველაფერი ოპოზიციის ბრალია. ვიცით, რომ აი გიყურებთ და არანაირ შეგონებას თქვენზე აზრი არ აქვს, ყველაფერმა აზრი დაკარგა. არანაირ კითხვის, არანაირ შინაარსობრივ განხილვაში, ნებისმიერ თემაზე თქვენთან შემოსვლას აზრი არ აქვს. უბრალოდ ერთი რამე უნდა ითქვას დღეს აქ თქვენი მხრიდან. რაზე აგებთ პასუხს საერთოდ? და გიღირთ თუ არა ეს ყველაფერი იმათ, რომ მთელი ცხოვრება აი ეს სამარცხვინო საქმეები გაყვებათ აუცილებლად. მადლობა. მეც მაქვს რამდენიმე შეკითხვა. მინდა დავიწყო ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის მიერ ფიგაროში ახლახან გამოთქმული აზრებიდან და თუ რამდენად ეთანხმებით მას. ქალბატონი სალომე, როგორც მოგეხსენებათ, არის ძალადობრივად უკანონო არჩევნებით დასმული პრეზიდენტი, რომელშიც უდიდესი როლი ითამაშა სუსმა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პირადად ბატონმა გახარიამ და ის სპეცოპერაცია, რომელსაც არჩევნებს უწოდებთ თქვენ და რომელსაც ხალხი სამართლიანად თვლის, რომ ეს იყო გაყალბებული არჩევნები, სწორედ თქვენი მონაწილეობით ჩატარდა. ისევე როგორც თქვენ მონაწილეობდით არჩევნების გაყალბებაში ზუგდიდში და ზუგდიდის შტაბის ხელმძღვანელი იყავით და მთელი თვეები გაატარეთ, როდესაც სანდრაულოს გამოსტაცეს გამარჯვება და ფაქტობრივად ისე ვიმეორებ, ეს არის საარჩევნო შტაბი და არა ქვეყნისათვის მზრუნველი მთავრობა და სწორედ საარჩევნოდ იქნა აი ეს ადამიანები და ეს კონფიგურაცია შერჩეული. ქალბატონმა სალომემ ბრძანა, რომ 2012 წელს ქართულმა ოცნებამ იმიტომ გაიმარჯვა, რომ ბიძინა ივანიშვილს ჰქონდა დიდი ფული. ანუ მან იყიდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიები. მან რომ იყიდა საზოგადოების გარკვეული ნაწილი, რომელსაც ინტელიგენციას ეძახიან და დღემდე რომ ყებულობენ 3000-მდე ადამიანი მისგან ჰონორარს გასაგებია და მან ეს გამოიყენა პოლიტიკური მიზნებისათვის. მაგრამ რატომ ხდება, რომ ყველა ის ადამიანი, ვისაც ბიძინა ივანიშვილი სადმე ნიშნავს, არის მისგან ნაყიდი? თქვენ ხომ ყველანი დაქირავებული პირი იყავით ბატონი ბიძინას მიერ. რატომ არის, რომ საქართველოს მთავრობის აბსოლუტური უმრავლესობა, ასევე თუნდაც იგივე ჩვენი გენერალური პროკურორი
რომელიც პირადი ადვოკატი იყო დამქირავებელის ურთიერთობაში და ის გიხდიდათ საკუთარი ჯიბიდან ფულს. აგერ ჩამოგითვალოთ ქართულ ელიტა ბურჯი, იგივე ჰოლდინგი ქართულ, საჩხერე, იმის წინამორბედის საჩხერე, აგერ ინფრასტრუქტურის მინისტრი ეცინება და თქვენი წინამორბედიც იგივე ჯავახიშვილი ინფრასტრუქტურის მინისტრი ქართულ. როდესაც ეს ქართულს ცოტა მაღალი დონის ჩინოვნიკები გამოიწურა, მე გადავიდნენ მეორე ეშელონში, მესამე ეშელონში და ახლა ხვალ შეიძლება ქართულს დარაჯი მოგვევლინოს რომელიმე მინისტრად. რატომ ხდება, რომ ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლებას მართავს იმ ადამიანებით, რომლებიც დავალებული არიან მის წინაშე. და ისევ კალპატონი სალომეს შეკითხვას უბრუნდებით. ეთანხმებით თუ არა მის გამგულობყირო გამონათქვამს, ოღონდ სწორ გამონათქვამს, რომ ივანიშვილმა ხელისუფლება იყიდა ფულით. ასევე ამის დამადასტურებელია მისი მეორე ფრაზა ასევე ფიგაროში, რომ ივანიშვილი არის რუსი ოლიგარქი და ოლიგარქი რა არის იცით და რუსი ოლიგარქი მithumetes თუ როგორ შეუძლებს ფულს ისიც იცით და მან ფული იშოვა რუსეთში და მას გონია რომ კარგი რაღაცა თქვა ის საქართველოში ფულს არ შეუძლებს. არა და ამოდენა მიწები და ამოდენა შენობები აგერ ბერდით არის გალერეა თუ რაღაცა ქვია გაკეთებული აქვს მილიონებად და თუმცა ფულს არ შეუძლებს საქართველოში. მაგრამ ეს კიდე სხვა საკითხია, უკვე მიიტაცა მთელი საქართველო. ამ ვეთანხმებით თქვა ხელისუფლებაში ამ ასე თქვა მოსყიდვით მოსვლას თქვენი გუნდისას. მეორე შეკითხვა არის ესეთი. აი ამ მთავრობას ხალხი ეძახის გავრილოვის მთავრობას. არა მხოლოდ იმიტომ, რომ გავრილოვის ღამის შემდგომ განვითარებული პროცესების ხდება ამ მთავრობის ფორმირება. არამედ იმიტომ, რომ ეს მთავრობა არის ფაქტობრივად სიმბოლო რუსეთის ორბიტისაკენ დაბრუნებისა. ბატონო გახარია, თუ თქვენ წაიკითხეთ რა რუსი ანალიტიკოსების მიმოხილვები ამ დღეებში. მათ შორის ორი წერილი თავად გავრილოვისა, რომელიც აღფრთოვანებით საუბრობს თქვენზე. რომელიც აღფრთოვანებით საუბრობს თქვენს მთავრობაზე და რომელიც იმედს გამოთქვამს, რომ რუსეთთან დაამყარებთ პირდაპირ ურთიერთობას, ანუ დიპლომატიური ურთიერთობის დამყარებისკენ მიგითითებთ. ამბობს, რომ თქვენი წინამორბედი იყო რბილი კაცი და თქვენ მაგრად და ვაჟკაცებად მოიქეცით 20 ივნისს და იმის შემდეგ საქართველოს ჭირდება თქვენნაირი ხისტი, ასე თქვათ, ადამიანი ამ სიტყვას ხმარობს. ეთანხმებით რა რუსი ანალიტიკოსების აზრს, რომ ისინი გახარებული ამბობენ, რომ თურმე თქვენ ხართ რუსეთის კაცი, რადგან რუსეთში დაამთავრეთ, რასაც მე არ ვეთანხმები, ძალიან კარგი უნივერსიტეტი დაამთავრეთ, MGU სასახელოა. რუსეთის მოქალაქე იყავით, რუსეთში ქონიათ ბიზნესი და საქართველოს უკვე ისე არ გაიხედავს ნატოში, როგორც დღემდე იყო. რატომ გაახარეთ რუსეთი? და რატომ დაამწუხრეთ ქართველობა? თუ ეს ასე ვთქვათ, შემთხვევითია. თუ ხვალდაზე ლავრუმა გვინდა, რომ იგივე სიტყვები გაიმეოროს. და თქვენი რუსული ორიენტაცია დასტურდება იმით თუ არა, რომ 7 წელი გავიდა და თქვენ მოკალეთ ანაკლის პროექტი. ეხლა იტყვით, რომ ანაკლის კონსორციუმმა რაღაცა ვერ შეასრულა და ეს ინფრასტრუქტურის მინისტრი ხება. თქვენ გისვამთ ამ შეკითხვას. რაღაც ვალდებულებები ვერ შეასრულა. ასე იძახით. და ანაკლის კონსორციუმის დამფუძნებლები არიან ფაქტობრივად შინაპატიმრობაში, უცხოეთში გასვლა აუკრძალეთ და თავხედურად ამბობს ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ 21 საუკუნეა და ინვესტორებს, რომლებსაც 400 მილიონი უნდა ჩაედოთ, სკაიპით ელაპარაკეთ კომუნიკაციების თანამედროვე საშუალება არსებობს, რასაჭირო უცხოეთში გასვლა. და შავი ფულის გათეთრების ბრალდებით აგზავნით ბრიტანეთში ფინანსური მონიტორინგის სამსახურის წერილს, ხომ არ არის ეს ადამიანები შემჩნეული უკვე ბრიტანეთის იურისდიქციაში და ის ანგარიშები ყველაფერი უნდა გაგიხსნათო და თქვენ გონიათ, რომ ვინმე ანაკლის პროექტში ფულს ჩადებს? და თუნდაც ეს კონსორციუმი ყოფილიყო არაეფექტიანი. ვინ შეარჩია ეს კონსორციუმი? ბიზნესი ივანიშვილმა და თქვენ მთავრობამ არ შეარჩია? 7 წელი რომ პროექტი გაყინეთ და რუსეთი უკვე ტამანზე ქერჩის ახლოს ღვაწლოვანი პორტის მშენებლობას იწყებს ანალოგიურისას, როგორც ჩვენი 4 მილიარდ ნახევარ დოლარს ხარჯავენ და პირველი წრე, ასე ვთქვათ, პირველი ეტაპი 2 მილიარდ ნახევარია. და ფაქტობრივად გვართმევენ სტრატეგიული დანიშნულების ტვირთებს და სტრატეგიულ პროექტს. სად იყავით 7 წელიწადი? თუ ეს არ არის რუსეთის ინტერესები, მაშინ ვისი ინტერესებით მოხდა ანაკლის პროექტის
ჩაძირვა. კიდევ ერთი შეკითხვა ისევ ბატონ გიორგისთან, ისევ პრეზიდენტის ასე თქვა ქმედებას ეხება. თქვენი გუნდის წარმომადგენლები უკვე ნიანგის ცრემლებს ღურიან და ამბობენ, რომ არ უნდა ყოფილიყო შეწყალებული პოლიციის მკვლელი. ოღონ პოლიტიკური ნაწილი პარლამენტში. ვინმემ გააპროტესტა, ქალბატონმა წულუკიანმა თქვა, რომ მკვლელები ზოგადად არ უნდა იყოს შეწყალებული. კი, მაგრამ რა მექანიზმით მოხდა? რატომ მოხდა? რატომ მოიყვანეთ ეს პრეზიდენტი და თუ პრეზიდენტი არის ასეთი, მაშინ რატომ არ იძიებთ? რა მექანიზმებით მოხდა კრიმინალურ დაჯგუფებასთან, ვიღაც ლავასოღლისთან დაახლოებული ადამიანის განთავისუფლება ციხიდან? ვინ დაავალა? ვისა გავლენა პრეზიდენტზე? ივანიშვილს ხომ? მის ასე თქვა სადაქალოს, ასე დაქალოჩკებს ეძახიან. ვისა აქვს? თუ ვიღაცამ ასე თქვა ესა რა ქვია, რაღაც კორუფციული სქემით ვიღაცები მოისყიდა, რომელსაც შემდეგ პრეზიდენტზე ზემოქმედება ჰქონდა და იქნებ ვიღაცამ ფული აიღო. ვინმე იძიებს აი ამ საშინელ ფაქტს? გამოთქვა ბატონმა გახარიამ აღშფოთება, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა და მართლაც დაიცვა პოლიციის მუნდირი და პოლიციის ღირსება? და ბოლოს აი ამ დარბაზში როცა ჩვენ ვიყავით და აი აქ ფაქტობრივად ვიცავდით ამ დარბაზს გავრილოვის შემოსვლისაგან და აგერ ჩვენ ყველა დეპუტატები აქ ვიყავით დარბაზში და აქ იყო ნიკამელიაც, რომელიც შემთხვევით გავიდა, რუსთავიორის ოპერატორი გააძევეს და აიღეს ხელი და მოყიდეს და გარეთ გადააგდეს და შემდეგ აბრალებს, თუ მელია აწყობდა რევოლუციას და თუ რევოლუციას ვაწყობდით, ოდესაც დარბაზიდან გაიყვანეთ ადამიანი. აი აქ თქვენ იყავით და ზემოთ მესამე სართულზე იყო პრემიერ-მინისტრი 30 კაციანი დაცვით. და იმ დღეს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ვინ იყო კიდე არ თქვენ არა, კიდე ის იყო სახელმწიფო დაცვის სამსახურის უფროსი, სამი ერთად იყავით, რომ არ მოხდებოდა დარბევა. რომ არ მოხდებოდა გამოყენება რეზინის ტყვიების. 15 წუთის შემდეგ დატრიალდა ის საშინელება, რაც თქვენ ჩაიდინეთ. პრემიერ-მინისტრი ქვეყანაში არის თუ არა რაიმე გადაწყვეტილებების მიმღები პირი? თუ არის ბუტაფორია, თქვენ ხართ თუ არა გადაწყვეტილებების მიმღებები? თქვენ ხართ თუ არა ავტონომიურები? თუმცა ეს არ გათავისუფლებთ თქვენ პასუხისმგებლობებისაგან. თუ თქვენ ეგუებით ამ მდგომარეობას, თქვენ შეცდომებზე მაინც აგებთ თქვენ პასუხს, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, რომ რა ვქნათ, ახლა ივანიშვილიან ვიღაც არაფორმალური ჯგუფი მართავდა. თქვენ ხომ რეალურად არ მართავთ ქვეყანას. როდესაც პრემიერ-მინისტრს თავისი სიტყვის შესრულება არ შეუძლია 15 წუთის განმავლობაში და რომელიც ისევე წავიდა, ასე ვთქვათ, მოულოდნელად დიდ გეგმებს ახავდა და ფაქტობრივად აგერ სადღაც აღმოჩნდა. თქვენ ხომ ყველას ეს ბედი გენით. თქვენ ხართ დღეს ერთი ადამიანის არაფორმალური მმართველობის ქვეშ წინ წაწეული ფორმალური ჯგუფი, რომელიც ემსახურება უკანონობას. და ვამთავრებ ბოლო შეკითხვა. არის თუ არა საქართველოში რაიმე ერთი სტრუქტურა, რომელიც იმართება საქართველოს კონსტიტუციისა და კანონის შესაბამისად? მთავრობა, მართავთ არაფორმალური მმართველი, პროკურატურა, აგერ პროკურატურის ასე თქვა თავმჯდომარედ უფროსი პირდაპირ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარედ მოგვევლინება 2 კვირის მერე. ანუ უზენაესი სასამართლოს მორჩილი. საკონსტიტუციო სასამართლო, სადაც დეპუტატი ახალბატონი იყო ერთი დასვეს საკონსტიტუციო სასამართლოში და დააკოპლექტეს ივანიშვილის პირადი ერთგული კადრებით. სასამართლო რომ არ არსებობს, თქვენ ხომ იცით. და ეს საწყალი გასაწოდავებული პარლამენტი. ოდნავი განსხვავებული აზრის გამო გაყარეთ ხალხი. რას ერჩოდით ამ გედი პოპხაძეს? თქვენი მხარდამჭერი იყო დღე და ღამე. რას ერჩოდით იმ ხალხს, რომლებმაც ერთი მცირეოდენი შენიშვნა გამოთქვეს, რომ არ შეიძლებოდა აი ამ მოსყიდული, ლაჩარი თუ კორუმპირებული მოსამართლეების დასმა სასამართლო სისტემაში და უზენაეს სასამართლოში. გეგიძე რატომ გააგდეთ 3 დღის წინ ადამიანი, რომელმაც ერთადერთი შენიშვნა გამოთქვა, რომ რაგბის მოედნის ადგილას არ უნდა აშენებულიყო მრავალსართულიანი კორპუსები. იმავე დღეს შეიძულეთ და გააგდეთ კაცი. პარლამენტი, რომელიც არის გასაწოდავებული და რომელსაც არავითარი გადაწყვეტილების უფლება გარდა იმისა, რასაც ჩასძახებს ზემოდან თქვენი საერთო მმართველი. აი ეს არის ჩემი შეკითხვის, ასე ვთქვათ, შინაარსი. არის თუ არა საქართველოში რომელიმე ლეგიტიმური ორგანო, რომელიც იმართება საქართველოს კანონის შესაბამისად?
და ვამთავრებ. არსებობს ხომ იცით ყველამ ცნება მეოთხე ხელისუფლება, ანუ მედია. სად არის დამოუკიდებელი მედია? რა უყავით რუსთავი ორს? ეს ხომ ფაქტობრივად არის ხელისუფლების ყველა ლეგიტიმიური თუ დემოკრატიული ინსტიტუტების მიტაცება ერთი ადამიანის მიერ. და თქვენ არ გზნობთ უხერხულობას, რომ ხართ ამ შემთხვევაში მორჩილი დავალების შემსრულებელი ადამიანები. ხომ არსებობს ღირსების გზნობაც. ქალბატონი სალომე და ამით შეგიძლიათ უკვე გადავიდეთ პასუხებზე. მადლობთ. სანამ პასუხებზე გადავა, ბატონი გახარია, მე მას მინდა მოვთხოვო, რომ გამოსვლა დაიწყოს პასუხით შეკითხვაზე, ძალიან მარტივ შეკითხვაზე. აი ამ ადამიანს მაკო გომურს, რომელსაც თვალი ამოთხარეთ, ბატონო გახარია, აქვს თუ არა უფლება დღეს იმყოფებოდეს საქართველოს პარლამენტში, მაშინ, როდესაც აქ მიმდინარეობს პროცედურები, რომელიც აპირებს, რომ თქვენ დაგაბრძანოთ პრემიერ-მინისტრის სავარძელში. ეხლა მე მაცნობებს, რომ მის სახელზე არის დაშვებული საშვი, მინდა შევახსენო ბიძინა ივანიშვილის მონებს, ბატონ თალაკვაძეს და მის მოადგილეს ქალბატონ ჩუგოშვილს. ბიძინა ივანიშვილის მონებს კიდევ ერთხელ, არა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს და ვიცე-სპიკერს. ეს პარლამენტი და ამ პარლამენტში თქვენი მანდატები ეკუთვნის ქართულ ხალხს. და ქართულ ხალხს კონსტიტუციით და რეგლამენტით აქვს უფლება ესწრებოდეს საჯარო განხილვებს პარლამენტის შენობაში. ეხლა რომ ჩაკეტეთ ეს პარლამენტის შენობა და აქ არ უშვებთ არავის, მათ შორის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თვალებ დათხრილ გოგოს, თვალებ დათხრილს, რომელსაც თვალები ამოთხარეთ. აქვს თუ არა მას უფლება, რომ დღეს აქ იყოს ამ განხილვაზე და მოისმინოს თქვენი პასუხები. ამითი დაიწყეთ ახლა პასუხი ბატონო გახარია, აი მაინტერესებს მაკო გომურს არ უშვებენ საქართველოს პარლამენტში და გაეცით პასუხი მას და ქართულ ხალხს. აქვს თუ არა მას უფლება, რომ აქ იყოს იმ დაწესებულებაში, სადაც ხელფას გიხდიან ქართული ხალხი გიხდით ხელფას. თვალების დათხრისთვის არა, მოქალაქეების. აი ამითი დაიწყეთ პასუხი, რატო არ უშვებენ მაკო გომურს და კიდევ რამდენიმე მოქალაქეს, რომელსაც სრული უფლება აქვს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ესწრებოდეს იყოს პარლამენტის შენობაში. მათ არ უშვებენ პარლამენტის შენობაში. ამაზე გაეცით პასუხი და ბატონი თალაკვაძე ხა შეყუჟული რო არის თავის კაბინეტში, რომელიღაც სართულზე და იქ უხურებს ალბათ ამას ტელევიზორში. ბატონო არჩილ გაერკვიეთ რა ხდება, რატო არ უშვებენ საქართველოს მოქალაქეებს, თვალებ დათხრილ მოქალაქეებს საქართველოს პარლამენტში. ბოლო რეპლიკა და შემდეგ პასუხები. ქალბატონი თინა. დიახ, ძალიან მოკლედ მინდა მოგმართოთ თხოვნით ბატონ რომან და იმედი ამას დაეთანხმებიან მთავრობის წევრები, გამოვაცხადოთ 5-წუთიანი ტექნიკური შესვენება, სადაც ბატონი გახარია გაივლის კონსულტაციას ბატონ თალაკვაძესთან და მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ კანონის შესაბამისად ადამიანები, ვისაც აქვთ საშვები, ამასზე წერენ ისინი სოციალურ ქსელში, რომ მათ უკვე აქვთ პარლამენტში შემოსვლისთვის გაცემული საშვები, შემოვიდნენ სხდომათა დარბაზში, დასხდნენ აქ და დაგისვან თქვენ კითხვები. ბატონ გახარია, ეს არის კანონის დარღვევა, უკვე მერამდენედ ჩვენ ვისმენთ ამ უსუსურ განმარტებას, რომ თითქოს და ბრჭყალებში სისტემამ გაჭედა და ამიტომ ვერ უშვებენ მაკო გომურს, ისევე როგორც აქცია სირცხვილია სხვა ორგანიზატორებს, რომლებსაც ვიმეორებთ, აქვთ უკვე აღებული საშვები პარლამენტის შენობაში და ამ დარბაზში იმისთვის, რომ მათ დასვან კითხვები. ასე რომ მე იმედი მაქვს თქვენ მეთანხმებით და ბატონი რომანი შეძლებს იმ გადაწყვეტილების მიღებას, რომ გამოცხადდეს 5-წუთიანი შესვენება, ვუზრუნველყოთ ამ ადამიანების შემოსვლა დარბაზში, რომ მათ თავად კითხონ, რატომ დასთხარეთ თქვენ მათ თვალები. ამის უფლება მათ აქვთ კანონით და მოგმართავთ ბატონო რომან, თხოვნით, რომ გამოვაცხადოთ 5-წუთიანი ტექნიკური შესვენება მათი შემოყვანის უზრუნველყოფის მიზნით. მადლობთ. ასევე მინდა დავამატო, რომ პარლამენტის ხელმძღვანელობა უხეშად არღვევს საქართველოს კანონს და რეგლამენტს. ამ დღეებში არ იქნა შემოშვებული
აქ წინამოწვევის პარლამენტის დეპუტატები, რომლებსაც აქვს სრული კონსტიტუციური უფლება დაესწრონ ნებისმიერ შეხვედრას და ასევე თავისუფლად შემოვიდნენ პარლამენტის შენობაში. დეპუტატები გუშინ და გუშინ წინ არ შემოუშვეს აქ. მოიგონეს რაღაც ესე თქვა ხრიკი თითქოს და არის გაბუჭებული რაღაც კომპიუტერული სისტემა. და აი ასეთი უთიფარი ტყუილით უნდათ გაამართონ კანონის დარღვევა. ჩვენს მიერ დაშვებული საშვებით არჩევით შემოდიან ადამიანები პარლამენტში. ეს არის პირდაპირ უხეში დარღვევა კანონისა, რომელსაც პარლამენტის რეგლამენტი ქვია. ამიტომ ჩვენ ვაცხადეთ 5 წუთიან შესვენებას და გარეთ მდგომი ის ადამიანები, რომლებზეც ოფიციალურად არის გამოწვეული საშვები, კეთილინებონ და პარლამენტის ადმინისტრაციამ დაუშვას პარლამენტის შენობაში. მადლობთ. 5 წუთიან შესვენებას ვაცხადებთ.
ვაგრძელებთ მუშაობას. თხოვთ მობრძანდეთ ბატონ გიორგი პასუხის გასაცემად, მანამდე ჩვენი წარმომადგენლები არ ყვევენ ადმინისტრაციასთან, შემოუშვებენ თუ არა პარლამენტში მაყვა-გომურსა და აი ამ დარბევების დროს სხვა დაზარალებულ პირებს და ამის შესახებ გაცნობებთ ცოტა მოგვიანებით. გთხოვთ. პატივცემულო თავმჯდომარე, პატივცემულო დეპუტატები. რთულია დღეს ამ ტრიბუნიდან საუბარი, განსაკუთრებით მსგავსი პათოსის შემდეგ, რომელიც აბსოლუტურად ცარიელია პოლიტიკური პასუხისმგებლიანი პოზიციით. მე ძალიან კარგად მახსენდება რთული წუთები ამ შენობაში, როდესაც ქალბატონი სალომე პირადად მემუქრებოდა იმით, რომ დაგრჩათ სულ რაღაც რამოდენიმე წუთი, ეხლა აქ ხალხი შემოიჭრება და თქვენი დასასრული დაიწყება. ზუსტად ასევე ქალბატონი სალომე მემუქრება დღეს. არა, უკაცრავად რა, ბატონო გახარია, მე გთხოვეთ, რომ თქვენ დაგეწყოთ პასუხი შეკითხვაზე, მაკო გომური, რომელიც ქვემოთ დგას, აქვს თუ არა უფლება იყოს ახლა ამ დარბაზში და ეხლა საუბარი 20 ივნისზე არ გვჭირდება, დავიწყოთ აქედან, ქვემოთ დგანან საქართველოს მოქალაქეები, მათ შორის მაკო გომური, რომლის სახელზეც არის დაშვებული საშვი, რომ კანონიერად, როგორც მას ეს ეკუთვნის, შემოვიდეს საქართველოს პარლამენტში და დაესწროს დღევანდელ სხდომას მოусმინოს შესაბამისი ამისთვის განკუთვნილი ადგილიდან. ამაზე გამეცით პასუხი, თუ შეიძლება, აქვს თუ არა მას უფლება იმყოფებოდეს კანონით დაშვებული მოთხოვნების დაცვით საქართველოს პარლამენტში. რაც შეეხება შემდგომ ყველაფერი იმას, რაც აქ ითქვა, ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ისიც რაც ახლა აქ ხდება, ეს არის ჩვეულებრივი ნაციონალური მოძრაობის სახე, ტყუილი სიცრუე, როდესაც ხდება სიმართლის ჩანაცვლება, როდესაც ხდება მოდელირებული რეალობით ადამიანებზე ზემოქმედება და ამას თქვენ აკეთებდით არა მხოლოდ 9 წელი, ამას თქვენ აკეთებთ დღესაც. მე ერთი რამე გინდა გითხრათ, არსად წასვლას არ ვაპირებ, მე თქვენ დაგასრულებთ და დაგასრულებთ თქვენ საქართველოს მოსახლეობა და ამომრჩეველი. თქვენ ხართ ჩვეულებრივი ქუჩის ოპოზიცია და 20-20-ში თქვენ დარჩებით ქუჩაში. ეხლა რაც შეეხება გირჩევთ ქალბატონო სალომე, თვალიდან ხელი მოიშოროთ და სიმართლის თვარი გაუსწოროთ. რაც შეეხება თავმჯდომარეს მივმართავ, ბატონო რომან, ჩემი მოთხოვნაა, რამდენადაც ჩვენ როგორც ხედავთ, აქ არანაირი პასუხი არჩეთ შეკითხვაზე არ არსებობს, რაც დაისვა და არ უშვებენ როგორც ჩანს საქართველოს მოქალაქეებს, ბატონი გახარიას მიერ თვალებ დათხრილ მათ შორის მოქალაქეს არ უშვებენ საქართველოს პარლამენტში. მე არ მიმაჩნია სწორად, რომ ჩვენ მოვუსმინოთ დღეს აი ამ სისხლის სამართლის დამნაშავეს, რომელიც დღეს საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან მოგმართავს და ვითხოვ, რომ შევწყვიტოთ სხდომა და შევუერთდეთ გარეთ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც დღეს საქართველოს პარლამენტის კარები ჩაუკეტა ბატონმა გახარიამ და ბატონო გახარია, თქვენ საკუთარი ძალიან მოკლევადიანი დარწმუნებული ვარ პრემიერ-მინისტრობის ვადის გატარება მოგიწევთ ძალიან ძლიერი დაცვის ქვეშ და ვერც ერთ მოქალაქეს ვერასდროს ვერ დაელაპარაკებით თავისუფლად, იმიტომ რომ აი ამ რეჟიმში გიწევთ დღეს საკუთარი საქმიანობის დაწყება კარებ ჩაკეტილ პარლამენტში. მე მოვითხოვ სხდომის შეწყვეტას ბატონო რომან. მე მივიღე ახლა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველოს პარლამენტი კვლავ არღვევს საქართველოს რეგლამენტს და ფაქტობრივად პარლამენტი არის იზოლირებული და არ უშვებენ იმ ადამიანებსაც კი, ვისაც აქვს საშვი და იმათაც კი, ვინც აქ მუშაობს. საქართველოს ამ ხელისუფლების მიერ კანონის ფეხქვეშ გათვალვა ჩვენთვის არ არის უცხო და არ არის გასაკვირი, მაგრამ დღეს
აი ამ მნიშვნელოვან დღეს, როდესაც ფაქტობრივად მტკიცდება გავრილოვის სწავლობა, საქართველოს პარლამენტის ადმინისტრაცია იმდენს ბედავს, რომ იმ ადამიანებსაც კი აქ არუშვებს, რომლებსაც აქვთ ყველა უფლება, მათ შორის მორალური უფლება, იყვნენ ამ დარბაზში და შეახსენონ თავი და შეახსენონ იმ დანაშაულის შესახებ, რომელიც ამ ხელისუფლებამ და პირადად თქვენ ჩაედინათ. ამიტომ ჩვენ არ მიგვაჩნია მიზანშეწონილად თქვენი გამოსვლის მოსმენა ასეთ პირობებში და ვწყვეტ სდომას. მე ვფიქრობ, რომ სინამდვილეში რაც ხა ხდება, ეს არის ჩვეულებრივი სახე, როგორ იმარჯვებს სიმართლე სიცრუეზე. აი რაც ახლა აქ მოხდა. ჩვენი მიზანი უნდა იყოს, რომ ყოველ დღე სიმართლის საშუალებით ეს ხალხი ვამხილოთ. ყოველ დღე სხვა გზა ჩვენ არ გვაქვს. მაშინ, როდესაც ძალიან კარგად მახსოვს იმ 20 ივნისის ღამეს, აი ეს ადამიანები აი აქ იყვნენ გამაგრებულები ამ დარბაზში და პირდაპირ ელოდებოდნენ, როდის შემოიჭრებოდა ეს ხალხი აქ. ეს ერთი და მეორე. არ უნდა დაგვავიწყდეს ისიც, რომ ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც იჯდნენ საათებით და ითვლიდნენ, რაც უფრო მეტი მსხვერპლი იქნებოდა და რაც უფრო მეტი დაშავებული იქნებოდა, ეს უნდათ გამოეყენებინათ მათი პოლიტიკური ინტერესების მისაღწევად. ამის საშუალება უბრალოდ არ უნდა მივცეთ, კოლეგებო, ეს იქნება ჩვენი ძირითადი ამოცანა. მადლობა.